გიორგი, აი ძაღლებია ჩვენთან რამდენი როგორ ახარ? რაღაც დიდი ხანია ძაღლებთან არ ყოფილვარ. კარგა ხანია, ყოველ დილას ხო გვხვდებოდნენ ხოლმე ძაღლები და აი არც მეტი არც ნაკლები შეგხვდნენ დღეს უკვე. მშვენივრად ვარ, მით უმეტეს როცა გიორგი ხიზანიშვილია დილიდან ჩვენთან ერთად და გიორგისთან ერთად ვლაპარაკობთ თევზაობაზე. გიორგი დილამშვიდობა. მოგესალმებით, მიესალმებით გას მაყურებელს. მადლობა, რომ გმასპინძლობ, არაჩვეულებრივი ადგილია. სად ვართ ახლა ჩვენ და რაზე ვაპირებთ თევზაობას? ახლა ჩვენ ვიმყოფებით გარდაბნის აღკვეთილის ტერიტორიაზე, ეს გახლავთ ნაკრძალი, შესაბამისად დაცული ტერიტორია. დღეს ჩამოვედით კერძო ტბაზე, კერძო მეურნეობაში და გვინდა მეგობრებთან ერთად რომ დავიჭროთ და გავერთოთ, დრო ვატაროთ და დავისვენოთ დიდი თევზების, ესე რომ ვთქვათ, ჭერის და მისი გამოყვანის სიამოვნებით. მე როგორც კი მოვედი, მქონდა იმის შესაძლებლობა რომ მეხილა გიორგის ასე ვთქვათ ეს ხელოვნებას უწოდებ შენ თევზაობას, იმიტომ რომ იმდენ რამეზე მესაუბრება და გვესაუბრება რომ ეს არ არის მარტო ის რომ გადავადგოთ ანკესი და ვითევზაოთ, ხო? მოდი ახლა ჩვენ ავაწყოთ ჩვენი ანკესი და თანაც ვურჩიოთ დამწყებებს და არა მარტო დამწყებებს, რჩევები მივცეთ თევზაობის შესახებ. რა უნდა გავითვალისწინოთ გიორგი სწორედ მაშინ, როცა მოვდივართ ტბაზე სათევზაოდ და მაგალითად არ მივდივართ მდინარეზე სათევზაოდ. ეთილი, ნუ ზოგადად მოგეხსენებათ როდესაც მივდივართ კონკრეტულად წყალსაცავზე ამ მდინარეზე, შესაბამისად გვჭირდება კონკრეტული არჩევანი ანკესისა, ანუ ჯოხისა, რომ გაგვიადვილდეს თევზაობა და მაქსიმალურად კომფორტულად შევძლოთ თევზის დაჭერა და ზოგადად თევზაობა. ამისთვის, აი მაგალითად კონკრეტულად კერძო მეურნეობებში, სადაც ვიცით რომ დიდი თევზი ბინადრობს, ეს იქნება მაგალითად სარკისებური კობრი, ეს იქნება ლოქო და ძალიან ბევრი კიდე დინარის თევზი, რაც მტკვარში ბინადრობს, იმიტომ რომ აქვე ძალიან ახლოს გვაქვს ეს გვაქვს მტკვარი. შესაბამისად, მე დღეს გაჩვენებთ ტბაზე როგორი, ესე რომ ვთქვათ, აღჭურვილობა უნდა გამოვიყენოთ. პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა არის ანკესი, ანუ ჯოხი, რომელიც გახლავთ და არის სხვადასხვა ტესტიც, ეს რო ვთქვათ. ჩვენ დღეს გამოვიყენებთ მაგალითად 4 მეტრი და 20 სანტიმეტრის ჯოხს, რომელიც წონაში გახლავთ, ანუ წონას ვახსენებ იქიდან გამომდინარე, რომ რაც უფრო მსუბუქი არის ჯოხი, შესაბამისად მეტად კომფორტული არის თევზაობა და მისი პროცესი. გიორგი, სიგრძეს რაც შეეხება, აი ხო 4 მეტრი და რაღაც სანტიმეტრი თქვი, ხო? რის მიხედვით ვირჩევთ სიგრძეს? არსებობს უფრო გრძელი ჯოხები და მოკლე ჯოხებიც, ხო? რის მიხედვით უნდა ავირჩიოთ სიგრძეს? ნუ ზოგადად ტივტივით თევზაობაში, ჩემი აზრით მინიმუმ 3 და 60 უნდა ავირჩიოთ და რატომ განსხვავდება ახლა სიგრძეში. ნუ შესაბამისად სიგრძის მიხედვით არის ტესტებიც. რაც უფრო გრძელი არის ჩვენი კონკრეტული ჯოხი, შესაბამისად შეგვიძლია რომ მეტი შორს გავისროლოთ ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, მონტაჟი და შესაბამისად შორს გავიდეს შორმანძილზე, რათა უფრო მეტად, ანუ გათვლილი ქონდეს დიდი თევზი. იქიდან გამომდინარე, რომ დიდი თევზი არის ფრთხილი, ახლოს იშვიათად იცის, ასე რომ ვთქვათ, დგომა და გვჭირდება იმისთვის, რომ შორი გასროლა გავაკეთოთ და შესაბამისად მეტად, ესე რომ ვთქვათ, მიზანმიმართულად ვითევზაოთ დიდ თევზს. ესე იგი, ტივტივით თევზაობის დროს გიორგი გვირჩევს, რომ გამოვიყენოთ რაც შეიძლება გრძელი ანკესი. რაც შეეხება ახლა თვითონ იმ მოწყობილობას, რა მოწყობილობასაც ვამაგრებთ ანკესზე, რას ვამაგრებთ და დღეს რით ვითევზავებთ, რა თევზაობთ და შესაბამისად უნდა ავირჩიოთ საკვებიც, ხო? რა თქმა უნდა. ანუ გადავალ შემდეგ აღჭურვილობას და მოკლედ ვიტყვი. ზოგადად თავისთავად აღჭირდება კოჭაც, რომელზეც ახოვია ძუა. ამ შემთხვევაში არის 2000 ენისა ზომით კონკრეტული, ესე რომ ვთქვათ, კოჭა. ძუას ვიყენებ მე ძირითადად და ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე ჩემს, ესე რომ ვთქვათ, პირად საუბრებში, რა ზომის ძუა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ კომფორტულად ვითევზაოთ და შორმანძილზე გადავაგდოთ, იმიტომ რომ ესეც გვეხმარება შორმანძილზე გასროლაში. მე ძირითადად ვიყენებ და დამწყებ მედევზეებს ვურჩევ, რომ გამოვიყენონ 0.18 მაქსიმუმ 0.18 ზომის ძუა მილიმეტრ. მეგობრი ჩვენმა მეგობარმა დაიჭირა პირველი თევზი. პირველი ლამაზმანი მოვიდა ჩვენთან. რა მაგარია. გიორგი, მოდი ჩვენთან. რა თევზია ეს? ეს არის ჭანარი. ჭანარი, ნახე რა ლამაზია. და დაიჭირე გაუშვის პრინციპით რო ვთევზაობთ, ეს ხო რა თქმა უნდა ამბავი, თავარი ამბავი. ნუ ზოგადად ჩვენ სპორტსმენები, რადგანაც გვაქვს საქართველოში ტივტივით სპორტული თევზჭერის ფედერაცია, ეს არის ოფიციალურად დაწესებული ფედერაცია, სადაც ვატარებთ ყოველწლიურად რამდენიმე, ესე რომ ვთქვათ, ტურნირს. შესაბამისად გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, სპორტული ჟინი, დაიჭირე გაუშვის პრინციპით და ჩვენთვის პირველ რიგში მთავარი არის თევზაობა და ზოგადად თევზაობა არის
ესე რომ ვთქვათ, სპორტი, გართობა, დასვენება, ბუნებაში გამოსვლა მეგობრებთან ერთად, შესაბამისად, ჩვენთვის ეს არ არის მომპოვებლობა და ასე რომ ვთქვათ, კულინარიულად დაგემუნება. თუმცა აქვე ჩავერთები და იმასაც ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა, დაჭერილი თევზი მით უმეტეს ბუნებაში ყოველთვის მომზადებული გემრიელია. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ სწორად, რა თევზზე ვთევზაობთ, რა უნდა დავიჭიროთ, რა უნდა წავიყვანოთ, ან რა რაოდენობის თევზი უნდა დავიჭიროთ. შესაბამისად, ამის ცოდნა, ესე რომ ვთქვათ, შეგვიძლია მივიღოთ ჩვენს ძალიან კარგ ფორუმზე, Sport Fishing G არის ესეთი ფორუმი, სადაც პროფესიონალები და დამწყები მეთევზეები ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ და შესაბამისად მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კომფორტულად, სწორად, კანონის დაცვით ვიხემძღვანელოთ და ვითევზოთ. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ კონკრეტულად როდის ქვირითობს თევზი და შესაბამისად, მოკლედ დავიჭიროთ თევზი. გიორგი, ახლა რას ვაკეთებთ ჩვენ და როგორ ვემზადებით თევზაობისთვის? ჩვენ ახლა ვაწყობთ მონტაჟს, თავისთავად ტივ-ტივ თევზაობთ დღეს და ავაწყობთ ტივ-ტივის მონტაჟს ძალიან მარტივად. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ძუაზე აუცილებლად დაგვჭირდება ფიქსატორი, ეს არის პატარა რეზინის ბურთულები, რომელიც აფიქსირებს ჩვენს მოძრავ ტივ-ტივას. შესაბამისად, ამით ვარეგულირებთ, ესე რომ ვთქვათ, სიღრმეს კონკრეტულ წყალსაცავში. ანუ თუ აუწევ ამას სიტყვაზე მაგალითად 30 სანტიმეტრზე, წყალში შესაბამისად 30 სანტიმეტრამდე ჩავა ჩვენი მონტაჟი. თუ აუწევ 50-მდე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმის მიხედვით, რა სიღრმე არის იმ კონკრეტულ მანძილზე. ეს რისთვის გვჭირდება? გვჭირდება აუცილებლად იმისთვის, რომ ფსკერზე დავდოთ ჩვენი სატყუარა, რათა ჩვენი მიზანი არის კობრის, ძირითადად კობრის დაჭერა. აქედან გამომდინარე, კობრი არის ფსკერული თევზი და ჩვენ უნდა მივაწოდოთ საკვები ფსკერზე, რომ მარტივად დავიჭიროთ და მოვატყოთ ჩვენი თევზუნიები, ესე რომ ვთქვათ. აბა კობრისთვის გავამზადოთ ახლა კარგი მოსატყუებელი საკვებურის არ უხმარობთ ამ შემთხვევაში საკვებურს? ზოგადად საკვებური ტივ-ტივ თევზაობაში არ იხმარება, იმიტომ რომ ეს არის საერთოდ სხვა სტილის თევზაობა. ნუ ამას თავისი განხრები აქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ინტერნეტში არის ძალიან ბევრი ვიდეოები და მარტივად შეუძლიათ დაინტერესების შემთხვევაში გადახედონ. ნუ დღეს ძირითადად გვექნება მაინც ტივ-ტივ თევზაობაში. რა ნიუანსებიც არის ძირითადად მე მაქსიმალურად ვეცდები რომ ამ მოკლე დროში, ასე რომ ვთქვათ, აგიხსნათ და გირჩიოთ, გაჩვენოთ. შესაბამისად, დარწმუნებული ვარ. გიორგი, შეგახსენებთ, რომ ძალიან ესეთი პოპულარობით სარგებლობს სოციალურ ქსელში, ბლოგერი ხარ. როდის გადაწყვიტე საერთოდ ბლოგერობა და საიდან დაიწყე ყველაფერი? კეთილი. დაახლოებით 2017 წლის, ასე რომ ვთქვათ, გაზაფხულზე, ნუ საერთოდ დაახლოებით 20 წელია რაც ვთევზაობ, დაინტერესებული ვარ თევზაობით და დაახლოებით 3 წლის წინ გადავწყვიტე, რომ დამეწყო თევზაობა უფრო სპორტულად, გავიგე რა სხვადასხვა ფედერაციების შესახებ და ტურნირების შესახებ, შესაბამისად ადრენალინმა, ესე რომ ვთქვათ, მოზღუება გამოიწვია ჩემში და პირველად წავედი ტურნირზე და მივიღე მონაწილეობა და იქ მივხვდი ზუსტად რა არის სპორტული თევზაობა და ზოგადად თევზაობა რას ნიშნავს. გიორგი, სულ რაღაც 5 წუთია ჩვენ აქ ვართ, მე მგონი 10 წუთია და უკვე 2 თევზი დავიჭირეთ. მე მგონი რაღაც კარგ ფეხს მოვედით აქ. დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო საინტერესო ჩარტყმები გვექნება. შესაბამისად, მოლოდინი კარგია, ამიტომ დარჩით აუცილებლად ჩვენთან, არ გახვიდეთ. ჯერჯერობით პატარა თევზებს ვართ და მე მგონი წონას გავზრდით. დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ ჩარტოებში უკვე გვეყოლება შესაბამისი წონის და ზომის თევზი და გავახარებთ ჩვენს მაყურებელს. მოდი, მაშინ ახლა უკვე ავაწყოთ ეს ანკესი და გადაგდება პირველი ესეთი ამბავი მე წინა ჩარტვაზე ვისწავლე, მე მგონი გადაგდება და ახლა კიდევ ერთხელ უნდა ვცადო. არა მარტო დამწყებებისთვის, არამედ შეგვიძლია რომ მე მგონი გამოცდილ მეთევზეებსაც მივცეთ, ხო გიორგი, რაღაც რჩევები, მაგალითად შენი გამოცდილებიდან, იმიტომ რომ შენ კიდე სხვანაირად ეკიდები ამ საქმეს, ხო? არის რამე ისეთი დეტალები, მაგალითად აი ტბაზე თევზაობის პერიოდში, რაც შეიძლება მაგალითად შენი პირადი გამოცდილებით აღმოაჩინე, რომ ეს არ არის მაგალითად და ასე ურჩევ რომ გააკეთონ. როგორ არიცით, ანუ იქიდან გამომდინარე თევზაობა ზოგადად არის ექსპერიმენტები, იმიტომ რომ მაგალითისთვის დღეს შესაძლებელია მაგალითად თევზაობდა ესე რომ ვთქვათ ჭია ყელაზე და დღეს საკმაოდ კარგი შედეგი და ესე რომ ვთქვათ გააკეთო, თუმცა მეორე დღეს მიხვდა იმავე წერტილში და ჭიაზე ესე რომ ვთქვათ აღარ მოინდომოს ესე რომ ვთქვათ ჭამა ჭიის და მაგალითად დღეს მოვიდეს სიმინძე. ანუ ჩემი პირდაპირი მოწოდება არის ნებისმიერი დამწყები თუ პროფესიონალი მეთევზის, ვისაც ასე თუ ისე ეს კონკრეტული არ განვიხილავს, რომ ატარონ ექსპერიმენტების შედეგად იღებენ პირად გამოცდილებას და ეს არის ძალიან დიდი პლუსი. ხო და ჩვენ შემდეგ ჩარტოებში ჩავატარებთ ბევრ ექსპერიმენტს და იმედია რომ ბევრ დიდ თევზს დავიჭერთ და მერე გავუშვებთ. მშვენიერი ამიდია გარდაბანში, საქართველოშიც მშვენიერი ამიდია. სპორტული თევზაობის თემით ვაგრძელებთ გადაცემას გიორგი კიდევ ერთხელ მოგესალმებით გიორგი.
გეგონათ რომ მხოლოდ თევზაობაზე ვისაუბრებდით, მეგობრებო, დღეს არა, ჩვენ ისეთ საოცარ ადგილას მოვედით, რომ არ შეიძლება არ დავათვალიეროთ აქაურობა გარდაბანში ვიმყოფებით. გიორგი აფციაური არის ჩვენთან, რომელიც გვასპინძლობს გარდაბანში და გიორგი დილამშვიდობისა. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა, რომ ასეთ საოცარ ადგილას მოგოცით საშუალება, რომ მოვიდეთ. ჩვენ ყოველდღე ხშირად ესე დავდივართ ხოლმე და ვცდილობთ, რომ დავათვალიეროთ საქართველო. რა ხდება თქვენთან? ვიცი, რომ ძალიან დიდ ტერიტორიაზეა გადაჭიმული თქვენი ნაკრძალი და რომ ისაუბროთ თქვენს ნაკრძალზე. პირველ რიგში დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ჩვენი ტერიტორია არის დაახლოებით 3200 ჰექტარი მიწა. ძალიან დიდი ტერიტორიაა. თარას ყველაზე მთავარად თბილისთან ახლოს ვიმყოფებით. თქვენ ახლა იმყოფებით გარდაბნის სამონადირეო მეურნეობაში, გარდაბნის აღკვეთილ. თქვენი მასმიძელი გახლავთ მეიდან ჯგუფი. მეიდან ჯგუფი რამოდენიმე წელია უკვე მოვიდა ამ გარდაბნის ნაკრძალის გასანვითარებლად და დავიწყეთ ნელ-ნელა აქაურობის ათვისება და უკეთესი რაღაცების აშენება, სასტუმროების გახსნა, ცხენები. თქვენ ახლა იმყოფებით. ძალიან ბევრი რამე არის, ახლა თავლას ხედავთ აქ ჩვენი მაყურებელი და ყავთ ძალიან ბევრი ისეთი ჯიშიანი და თანაც სოფლის ცხენი, ყველანაირი ამბავი არის თქვენთან. კიდევ რა სერვისები არის თქვენთან, რითაც შეიძლება დაკავდეს თქვენი მომხმარებელი? ჩვენ თავიდან დავიწყეთ ესეთი სერვისი, მხოლოდ იყო სამონადირეო სერვისი მონადირეებისთვის და მერე სათევზაო მეთევზეებისთვის. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტთ, რომ ეს უფრო გაგვეხმოვებინა, გაგვიფართოვებინა და დავამატეთ უკვე აქაურობას საცხენოსნო ტურიზმი. ავაშენთ ეს თავლა, ავაშენთ ეს მოედანი წელს. ეს ჩვენი ცხენები რამოდენიმე ჯიშის არის და გვინდა რომ საცხენოსნო ტურიზმს შევუწყოთ ხელი და სამოყვარულოსაც, იმიტომ რომ თბილისთან ახლოს ვიმყოფები და გვინდა რომ ჩვენი ვიზიტორები დარჩნენ რამოდენიმე დღე, ოჯახები ჩამოვიდნენ, ბავშვები, აქ ცხენის შევთავაზოთ, პონი, ვაპირებთ კონტაქტური ზოოპარკის აშენებას. ყავს ხოხბები, აქ ძაღლის ვოლიერები, მეძებარი ძაღლები და გვინდა რომ მრავალფეროვნება და იყოს აქ და ჩვენი ვიზიტორი დარჩეს სრულიად კმაყოფილი. არ იყოს მხოლოდ ერთ რამით დაკავებული, მრავალფეროვნება. თუ უნდა ბილიკებზე გაისეირნებს, თუ უნდა ფეხით გაისეირნებს, ველოსიპედით და თან საცხენოსნო ტურიზმი იმიტომ თავაზ. გიორგი, როდის და რამდენი წელია რაც აქაურობა ფუნქციონირებს და ასეთი სახე რამდენი ხანია რაც მიეცა აქაურობას? ჩვენ 2012 წლიდან მოვედით. მაგრამ რამოდენიმე წელია, დაახლოებით 3-4 წელია, რაც უკვე აქაურობაზე დავიწყეთ უკვე ისეთი ინვესტიციების განვითარება, რაც უკვე ხელშეუწყობდა აქაურობაში ტურიზმის მოსვლას. იმიტომ რომ მოგახსენებთ ცოტა ხარჯებთანაა, დიდ ხარჯებთანაა ეს დაკავშირებული და არ არის ადვილი. რამდენი ცხენი ყავთ ამ წუთში? ამ წუთში ჩვენ ახლა ყავს 18 ცხენი, ტერიტორიაზე ახლა დაახლოებით 12 ცხენამდეა და პლუს გაშვებული ყავს და თან რეინჯერები სარგებლობენ, რომ ჩვენი ცხენები არიან ბევრ რაღაცაში გამოსაყენებელი, იმიტომ დიდი ტერიტორია, ცოტა რთული მასივია, ტყეა, გაუვალი ტყეა და ცხენები ძალიან დიდ როლს ასრულებენ აი ამ ყველაფერისთვის. გადალახვაში ამ ყველაფერს. ესე იგი, როგორც ვიცი, დამწყებებისთვის სპეციალურად აი აქ ისწავლიან ცხენზე ჯირიც, აი ნახე კვინცი რა ლამაზი. აქ ისწავლიან ცხენზე ჯირიც და შემდეგ უკვე არის გაუკვალავი და ასე ვთქვათ, უფრო ტყეში მოგზაურობა, ხო? ეს მოედანი მაგიტო ავაშენეთ, რომ ეს არის პირველი უსაფრთხოების ზონე. შემოღობილი მოედანია თან საერთაშორისო სტანდარტების და ჩვენი ვიზიტორი პირველად რომ მოვა, რომელიც ცხენზე ჯდომა არის, ეგრევე ტყეში ვერ გაუშვათ. შევთავაზეთ ჯერ მოედანს, რა თქმა უნდა, ჩაფხუტით, დამცავი ყველანაირ წესებს ყოველთვის მაგას მივყვებით. ჯერ დავსვათ მოედანზე, ვასწავლეთ როგორია მართვა, გაჩერება, ცხენის დაძვრა და მაგის მერე თავაზობთ უკვე ჩვენ დიდი მტკვრის ხეობა გვარტყია გარშემო და მტკვრის ხეობაში ცხენზე გასეირნებას. ახლა რო გადავიდეთ გიორგი თევზაობაზე, ჩვენი დღევანდელი ჩართვების მთავარ ამბავზე, ჩვენ წინა ჩართვაში გავაკეთეთ ჩართვა ტბის ტერიტორიიდან, სადაც სულ 5 წუთის განმავლობაში ვიყავით, მე მგონი და დავიჭირეთ 2 თევზი უკვე და ჩვენ შემდეგ ჩართვაში იმედია რომ პატარა თევზები იყო და შემდეგ ჩართვაში იმედია ცოტა უფრო დიდ თევზსაც დავიჭერთ. გარდა ამისა, მტკვრის ტერიტორიაზეც გაქვთ სერვისი თევზაობის. დიახ, ჩვენ ტერიტორიაზე როგორც აღმოსავლეთ მტკვრის ხეობა არის, ჩვენ გვაქვს სერვისი, განმოვითაროთ სამოყვარულო და სპორტული თევზაობა, მტკვარი გვაქვს დაცული, ვცდილობთ რაღაც რაოდენობის ტერიტორია დავიცვათ და იქ ჩემი რეინჯერების სერვისით ყველა ჩვენი ვიზიტორი მივაცილოთ, ვანახეთ სპეციალურ ადგილებს და მტკვარზე არის ძალიან სასიამოვნო თევზაობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი თევზები არის და ყველა ჩვენი ვიზიტორი ვინც მოდის, უკვე ძალიან კმაყოფილი იმიდის. თან რაც კიდე აღვნიშნე, ეს თბილისთან ახლოს არის, მაგრამ იმას არნიშნავს, რომ ჩვენთან მტკვარი ესეთი დაბინძურებული. მდინარეს აქვს თვითაღდგენითი ფუნქცია, რომელიც იწმინდება, იფილტრება დიდ ტერიტორიაზე რომ მოდის და ამიტომ თევზი ჩვენთან ბევრად სხვანაირი გემოცა აქვს და სასიამოვნოა დაჭერა.
და რომ იქაურ გემოვნებრივ თვისებების განსხვავდება ნამდვილად. ის არ ჩავთვალოთ მტკვარია და რატომ უნდა დავიჭიროთ მათ. მტკვარზე რა ხდება ვერ გეტყვით, მაგრამ ტბაზე რომ მართლაც არაჩვეულებრივ გარემოა, ამაში დავწმუნდით და კიდევ შემდეგ ჩართვაშიც დავწმუნდებით. გიორგი, არ შეიძლება არ შევეხოთ ძაღლებზე, მე ვიცი რომ ბევრი ძაღლი გყავთ აქ, ძაღლსაშენია, ხო? როგორ გამოიყენებთ ამ ყველაფერს? ჩვენი ინტერესი არის, რომ ჩვენ სერვისს რო შევთავაზეთ ჩვენთან მოსულ სტუმრებს, ყავდეს როგორც ცხენები, ასევე გამოცდილი ძაღლები. ჩვენთან არის გადამფრენ ფრინველებზე ნადირობა. ეს არის ტყის ქათამი, ქედანი, იხვი. ამიტომ ჩვენ გვჭირდება გამოცდილი ძაღლები. პლუს ჩვენ ყავს ხოხბები. ხოხბებს ჩვენ ვამრავლებთ, კოლხური ხოხბების გამრავლებას უწყობთ ხელს და უშვებთ ჩვენ ტყეში, რომ გვინდა აქ იყო არსებობდა კოლხური ხოხბები, მაგრამ გადაშენდა. ამიტომ ჩვენ დავუწევთ მაგაზე ზრუნვა, უკვე ძალიან ბევრი ოჯახი არის ტყეში უკვე შემჩნეული, რომლებმაც უკვე გამოიყვანეს პატარა ჩოჩრები და უკვე ვიხარია, მაგი ძალიან მოხარულები ვარ და ეს ძაღლებიც, გამოცდილი ძაღლები, მეტო გვჭირდება, რომ ყველანაირი სერვისი ქონდეს სრულყოფილი. იმიტომ რომ ჩვენთან გაუვალი ტყია და ძაღლმა უნდა იცოდეს იმ ტყეში მოძრაობა, რომ არ დაიკარგოს. გვარი თანამგზავრი იქნება მონადირის. მოკლედ არაჩვეულებრივი გარემო გელოდებათ, მათ ვისაც უყვარს თევზაობა, უყვარს ნადირობა, შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ გარდაბანში და ესეთ არაჩვეულებრივ ადგილას გაატაროთ თქვენს ოჯახთან ერთად. აი ესე მოკალათებული ესე თევზაობს. შვენიერი დილაქს. სპორტული სახეობა კი არ არის. განტვირთვის იდეალური საშუალებაა. მე მგონი ზედმეტი იყო ჩვენი ჩართვა. ასვენება გინდათ? ხელი შეგიშალა. შვენიერი, განსაკუთრებით თეატრში ვერ მივდივართ და აქედან თქვენ სიუჟეტებს ვუყურებთ და მენატრება ჩემი თეატრი მანამდე თევზაობით ვარ დაკავებული. გიორგისთან ერთად ძალიან საინტერესო ახალგაზრდა მოთევზავესთან ერთად. გიორგი, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ესეთ საშუალება მოგვეცი, რომ ესეთ საინტერესო გარემოში ვისაუბროთ თევზაობაზე. ჩვენ დავიჭირეთ, სულ რაღაც 2 საათია აქ ვართ, მაგრამ გიორგი, მე არ დავიბრალებ ჩემ თავზე, არ გავთახვედები ასე ძალიანაც. არა, დავიჭირე, მაგრამ კუ დავიჭირე. და გიორგიმ დაიჭირა რა თევზი დაიჭირა. ჩვენ დავიჭირეთ სარკისებური კობრი, დაახლოებით 7 კილოგრამი გამოვიდა, რომ ავწონეთ. შესაბამისად, მე ძალიან კმაყოფილი ვარ და მოდი ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს ჩვენი სილამაზე სარკისებური კობრი, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე წუთში როგორც კი მოვედით ჩართვაზე, ეს თევზი გიორგიმ დაიჭირა. საკმაოდ ისეთი დიდი თევზია და მიმზიდველად გამოიყურება. ხო, დაგეხმარო. ეს აუცილებელია ყველა მოთევზავის ვურჩევ, რომ აი ეს ბადე იქონიოს, ეს ძალიან დიდი ბადეა, 3 მეტრიანი ბადეა, რომ მოხილოთ ყურადღებას იმასთან დაკავშირებით, რომ მაქსიმალურად ესე რომ ვთქვათ, არ უნდა დავაზიანოთ თევზი აი ამ მომენტში, როდესაც ამოყობს და მაქსიმალურად მოვეცადოთ, რომ დაუზიანებელი გაუშვათ უკან წყალსაცავში. ესეთი შესანიშნავი არაჩვეულებრივი სარკისებური კობრი, რომელიც იმედი მაქვს, რომ არ გვეჩხუბება. აი ესე. საკმაოდ აქტიური იყო, არა გიორგი, როცა გამოვხდა. ძალიან აქტიურა. დიდი წინააღმდეგობა გაგვიწია, იბრძოლა, თუმცა ჩვენ დავჭით გამარჯვებულები, მაგრამ რადგანაც ასეთი ადრენალინი მოგვანიჭა და სიამოვნე მოგვანიჭა, ჩვენ რა თქმა უნდა პატივცემთ და უკან გავუშვებთ წყალსაცავში. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი. მოდი მივანიჭოთ თავისუფლება ჩვენს კობრს, ესეთ ლამას, ესეთ სილამაზეს. რამდენ კილოგრამიანია? აღარ აქვს მნიშვნელობა კილოგრამებს, თავარია რომ წყალში ის დავუდგა. თავისუფალია. რა კარგია. დაახლოებით 7 კილოგრამია, ხო? დიახ, დაახლოებით 7 კილოგრამი იყო, 6 კილოგრამი და რაღაც 400 რაღაც ზუსტად არ მახსოვს. არ შეიძლება არ შევეხოთ საჭმელს და რა საჭმლით თევზაობთ და გადაგდება თვითონ საკვების. არ შეიძლება რომ ბევრი მოგვივიდეს, ხო? ნუ ზოგადად იქნა გამომდინარე რომ წინა ჩართვაზე ასე თუ ისე არ ქონდა შედეგი, გადავწყვეტეთ რომ მოგვიზილა დასაკვები. ჩვენ მოვზილეთ შოკოლადის არომატით, ესე ვთქვათ, შოკოლადი დავატკბეთ ჩვენი პატარა წყალსაცავი და შოკოლადის დასაკვებით მოვიტყუეთ ჩვენი თევზი და დავიჭირეთ სატყუარაზე სიმინძე. შესანიშნავად აიღო ჩვენმა თევზმა სატყუარო და შედეგიც დავდეთ. აქეთ ჩვენს მეგობრებსაც თევზი ყავს დაჭერილი, როგორც ვიცით, მიშო არის ჩვენთან ერთად. მიშო, აბა თქვენ რა თევზები დაიჭირეთ? ეს ჩვენ გათვლილი გქონდა პატარა თევზე თევზაობა, შედარებით გიორგი უფრო დიდ თევზე თევზაობდა და საკმაოდ კარგი ზომის ჭანარი, შამაია დავიჭირეთ და ასევე კარჩხანაც და თუ გნებობთ გაჩვენოთ. მოდი აბა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. და საათაშორის გაგვიმართლა და 2 600-700 გრამიანი კობრებიც დავიჭირეთ. მოდი აბა ვნახოთ. გიორგი, როდ პირველი შენი თევზი თუ არ ხო არ გაიხსენებ, რომელი იყო?
პატარა ისტორიას მოვყვები უცბად, ანუ დაახლოებით 7 წლის ასაკის ვიყავი, როდესაც მამაჩემ პირველად წამიყვანა სათევზაოდ და პირველივე თევზაობაზე დავიჭირე წითელი ფერის, ოქროს ფერი, ანუ კარჩხანა და ჩავიფიქრე სურვილი, რომ ეს პირველი თევზაობა იყო და ზუსტად აი ამ ხობს გავყოლილიყავი და დღეს უკვე ძალიან ესე რა თქვა წარმატებულად ვახორციელებთ თევზაობას სხვადასხვა წყალსაცავებს. როგორი საინტერესო ისტორია გაქვს. არჩილ, მოდი ჩვენთან. ესეც რა საინტერესო პირველი თევზი სიმბოლურია ძალიან, რომ წითელი იყო და რაღაც რა სურვილი ხوار ჩაგიფიქრები არა? სურვილი იყო და ნამდვილად ჯერჯერობით აახტა, ასე რა თქვა და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ასე გაგრძელდება. მიშო, არჩილ, შენ რა თევზი დაიჭირე? მე დავიჭირე საკმაოდ მოზრდილი ჭანარი, შამაია, ასევე კარჩხანა დავიჭირე, საკმაოდ კარგი ესეთი ზომები. ნუ დილას აქტიური იყო კენკვა, თევზიც კარგად მოდიოდა, ნუ ეხლა ჩამოცხადა, შესაბამისად წყალში მოიკლო ჟანგბადმა. რაც განაპირობებს თევზის პასიურ ჩავსვათ წყალში, რომ არ გავაწვალოთ. ძალიან მნიშვნელოვანია დღის რომელ მონაკვეთში სად მოვალთ სათევზაოდ, ხო? რომელი არის ყველაზე საუკეთესო დრო, როცა შეიძლება ვითევზაოთ სწორედ აი ამ ტბაზე? სწორედ აი ამ ტბაზე ყველაზე კარგი დრო არის დილას და საღამოს, იმიტომ რომ საღამოს თევზი, ეს დიდი თევზი, რაზეც დღეს ვიყავით გადართული, გამოდის უფრო ახლოში ნაპირში საკვებად, ესე რომ ვთქვა და უფრო მარტივია მისი მონადირება. ეხლა შუადღის პერიოდში უფრო რახან ცხელა და როგორც ეგან აღვნიშნე რომ ჟანგბადმა იკლო წყალში, შესაბამისად უფრო ქვედა მხარეს ჩადის და უფრო ძნელად მოსანადირებელია. ხო და ჩვენც ნელ-ნელა დავიშლებით თევზებს მივცემთ თავისუფლებას. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე საინტერესოდ დავიწყეთ დილა ჩვენთან ერთად. ჩვენ იმედია, რომ ხშირად სხვადასხვა მიმართულების თევზაობაზე ვისაუბრებთ ზოგადად და სხვადასხვა განხრებზე. მშვენიერი ამინდია ჩვენთან, ისევე როგორც საქართველოში, ყველას კარგ დღეს გისურვებთ. ვინც დაიჭერთ თევზს, ყველას კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ გაუშვათ, იმიტომ რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი.